ვედან ვერ გავჩვენ ძალიან მნიშვნელოვან ტრადიციას, რომელიც არის ასახული ახალ კონსტიტუციაში და ახალ რეგლამენტში, ეს არის ინტერპელაცია, რომელიც მისცემს პარლამენტს იმის საშუალებას, რომ დაუსვას შეკითხვები პრემიერ-მინისტრს, თავრობის სხვა წევრებს და მიიღოს ამაზე პასუხები. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი ტრადიცია. გასული წლების განმავლობაში, მე ხდომაზეც აღვნიშნე, 12 წლის განმავლობაში ამდაგვარი პროცედურა შედგა საქართველოს პარლამენტში სულ 8ჯერ 12 წლის განმავლობაში. ჩვენ ამ რეკორდს მოხსნით მომდევნო 2 წლის განმავლობაში. მნიშვნელოვანია სტატისტიკა და ასევე კიდევ უფრო მნიშვნელოვანია, რა თქმა უნდა, შინაარსი. ძალიან მნიშვნელოვანია, რომ პარლამენტმა სათანადოდ განახორციელოს თავისი საზედამხედველო ფუნქცია და ეს პროცედურაც არის ამის შემადგენელი ნაწილი. ჩვენ ვსადართ ყველაფერზე მშელობისათვის, ზოგადად რეგლამენტი არის აგებული იმ პრინციპებზე, რასაც ქვია საზედამხედველო ფუნქციების სწორად განხორციელება პარლამენტის მიერ. შესაბამისად, სწორად არის ყველა რეგულაცია დადგენილი მოქმედი რეგლამენტით. ბევრი ახალი სიახლეა, რაც აძლევს პარლამენტს იმის საშუალებას, რომ სათანადოდ განახორციელოს, უკეთ განახორციელოს როგორც საზედამხედველო, ასევე კანონშემოქმედებითი ფუნქციები. თუ რაიმის კორექტირებაზე იქნება საუბარი, ჩვენ მზად ვართ ბუნებრივად.